Как вас зовут? Жумбула. Что вы собираетесь делать? Собираюсь короче задницу надрять этим грузинам. Значит, ну и оставили Новосибирск. Москва. Да. Москва. Сами себе настроили. Да. Как разбирается эта штука? Мне вот это не нравится. Значит, это будет, по-моему, до тех пор, пока большие, сильные, фашистующие республики будут нападать на маленькие, я так думаю, да? В Грузии, да? Да. Типа Грузии. Хватит, мы быстро должны научиться убивать, резать на куски, отрезать носы и так далее. Скучно, шакалов стрелять надо каждый день, не ночь, брат. Убивать не жалко? Нет. Людей жалко, но их не жалко. Их это кого? Грузинов. Дилит хутсаатсе крадебис тролисман гагуагвиза сад гвезина манамдец нормалурат маграм ол шемтхош лукниши веқавит да хмам гагуагвита да гамовцвидит гарет квелани аведит мере сартулзе айванзе да вхеда ца ганатебулия цитлат эсе ки массиури шемотева дайцо чвен софелзе да чвен мезобел софелзе ძალიან შეგვეშინდა რა თქმა უნდა და მივხვდით რომ რაღაც საშნელება დაიწყო. Და აი სწორედ იმ დღეს, იმ პირველ დღეს იყო რომ შემოტევის დროს შემოვიდნენ რამდენიმე ოჯახი გამოიარეს და ჩემ მეზობელ როგორც ვამბობდნენ მიქაიას ოჯახში შევიდნენ დირექტორის ოჯახში. უნდათ იმ ბიჭის მოკლა გადაეფარა დედა და დედა მოკლეს. დედა შენ წუთრეს შენ იყავიო. ახო და ეს წავიდეს. Та ме мотрял деда та азахуда акиқавмият ки ви чуди ро моклав. Хона ам дрос ме гамовикети. Деда чеми моклавт. Икве. Мо моклавт да да гашхлартули екто сацқали сисхлис баш суралта. Да тана тар мигвишвес. Чемад махмар хмару амигу ондахи цемес. Ам бич ლერი მიქაიას ბრძანეს და აიძულეს რომ მკვდარი აფხაზი მოეგდოს ზურგზე და ზურგით წაიყვანა მან აძუბჟაში ეს
მკვდარი აფხაზი, დუბინი ყორავიცი, ბოევიკი და ამასთან ერთად მისი დაც ლიანაც წაიყვანეს ტყვედ. მე მყავდა მოხუცი დედა, 83 წლის დედა, გადმოყვანილი ჩემი ძმა სადაც ცხოვრობდა, იქედან იყო შემოტევილი. ხო და მე ცხოვრობდი შუა სოფელში. ხო და დედა გადმოიყვანე იქედან და მყავდა ჩემთან. ამ დედას მალავდი. Tu mandarini ushi malavdi sadar malavdi ro arinakha mandarinis khotlebi rogorc tsioda itsit itsi khotlebs qteboda tqiebi iseti massivuri iqo es chemoteva da es khotlebi rogorc tsimis dros tsima asetnarat tsioda kvevit hamet miuqtit ro zalyan magaris itsigi massivuri chemoteva iqo da imdenat khshiri iqo es trolaro chem gogos კინაღამ შუბლი გავხვრიტე, ესე იგი თმის ჩოლკა შეეწვა წინ, თმა დაწვა ტყვიამ რა. მე ერთი მომენტი მოხრები მომეკეცა და არ გაბედო დედა, მითხრა ერმამ, გავიდე თუნდა ცოცხალიო და გამამხნევა და წამოვედით. აღების დღეს ჩემი ძმა შიგნით ახალდაბაში იყო. Да, гайгес ეს საშუალო სკოლის დირექტორი იყო უცემიათ. ჩვენი კლელები გაზარდეო. ხო და ძალიან ისე მაგრად უცემიათ, რომ ცუდად იყო ძალიან. ისე და ძალიან ტოფიო, მაგრამ ძალიან ცუდად გახდა. სულ ეს სკოლის ხარებ სულ წიოდა ჩემისგან. და გარდაიცვალა ჩემი ძმა. თავშესაფარში მოაღწიეთ როგორც იყო დაახლოებით 300 მეტრში 300 მეტრი იქნებოდა მეტი არა 400 მეტრი და ჩავედით აქ იქ დაგხვდნენ ჩვენსავით გამოქცეულები ბავშვები ქალები ორსულები მოხუცები და მოვითქვით იქ სული და გავიდა რამდენიმე წუთი ალბათ დაახლოებით 15-20 წუთი მეტი არ იქნებოდა შეიძლება ნახევარსაათიც და შემოჩვიდნენ ის ბოევიკები გაარღვიეს სოფლის საზღვარიდან სოფელი აიხეს რა. იმისთვის სკოლის პადვალი სკოლა იყო იქვე და სკოლის პადვალქვე შეგვიყვანეს. სკოლის პადვალქვე შეგვიყვანეს და ვართ იქ. ვართ იქ და შემოიყვანეს ჯგუფი ქართველებიც. ქართველი ბიჭები აძუბჟაში რა ცხოვრობდა ის ბიჭები შემოიყვანეს. და გითხრა ერთმა ნაცნობმა გითხრა გამარჯობა. გამარჯობა როგორ თქვი შენ ქართული სიტყვა და რო ხეთქეს ყური ძილში სისხლით ქრეალი წამოვიდა. ყველა სანათესაო და მესამე ზობლო ხომ საზღვარზე იდნენ და იცავდნენ, მაგრამ როცა აიღეს ეს სოფელი რომ აიღეს, ზოგი მოკვდა, ზოგი გადარჩა და დაირღვა ეს საზღვარზე ვინც იყვნენ და ჩემი ქმარი იქედან წამოსული გამოვლია სახლში, გვეძებდა ჩვენ, სად ვიყავით, საცხები ვიყავით თუ არა და მოაღწია ჩვენამდე. მოვიდა ჩვენამდე, მოგვეფერა რა თქმა უნდა, გავგამხნევა და გვითხრა ნუ გეშინიათ არი დარდოთო. ერთხელი ბადება კაცი და ერთხელ ყდებაო და სიკვდილის არ შეგეშინდეთ და არ დაიჩოკოთო გვითხრა. დაგვემშვიდობა და წავიდა, მაგრამ კიბეებზე რომ ადიოდა ასე მობრუნდნენ ის ბოევიკები და გზაზე, ესე იგი კიბეზე ასლა ვერ მოასრო, თორე რომ ასულიყო შეიძლება სამე დამალულიყო და არ შეჩეხებოდა პირისპირი მას და შეიძლება გადარჩენილიყო. მიაყენეს იქ ხობის ძირზე უბძანეს იქ გაიყვანეს და სანამ ჩვენ ჩამოსლას დავიწყებდით კიბეებზე მანამდე მიაცხრილეს იქ ოთხივე. მოკლეს და მიუხვით რაში იყო საქმე რა მიხვედრა უნდა და იმ ვიჭის დედა წიოდა კიოდა მის სიშვილიც ვინც მოკლა ჩვენ გაოგნებულები ვართ აქ დედა რა დღე გადავიტანე მე ჩემ მეუღლეზე მაშინ იმ მომენტში რომ მოკლეს ჩემ თვალწინ მე მასზე მაშინ არ მიფიქრია მე ვფიქრობდი როგორ გადამირჩინა ჩემი გოგო რომელიც ჩემთან იყო ქუდის მაგრამ არ შემიძლია ემოციის გარეშე გაგვიყენეს სოფლის გზას ზევით სასაფლოოს გავლით უნდა გავსულიყავით სოფლიდან და მათი მიზანი იყო ალბათ წავეყვანეთ უფრო მთიან სოფელში ზევით თეფში კონდათ მათ ათარა აფხაზკაია იყო აფხაზური ათარა აფხაზებით დასახლებული და იქ უნდა წავეყვანეთ მაგრამ შეგვიყვანეს ერთ ოჯახში
არ ვიცი რატომ შეგვიყვანეს იმ სახლში, რატომ პირდაპირ არ დაგვიყვანეს, არ შეგვიყვანეს და გვითხრეს, გზიდან მოგვაბრუნეს, იქ შესვლა არ შეიძლება, დაბრუნდით უკან. რატომ გავიგეთ მე, რომ ოჯახის პატრონი, მამაკაცი და მისი ცოლი, ორივე თავმოჭრილები იყვნენ ოჯახში დასვენებული. ათარის იმაში სკოლაში შეყარეს ხალხი. მე დაგვიყვანეს სკოლაში და როცა გაგვიყვანეს სოფლიდან, ალბათ 1-500-მდე ვიქნებოდით, მაგრამ ზოგმა მოახერხა გაპარვა, გაქცევა ზოგს, ნაცნობი აღმოაჩნდა სამეზობლოში, ხო ერთად ცხოვრობდით, მეზობელი სოფელი იყო, აფხაზური სოფელი. ზოგს მეგობარი ყავდა, იმით გააპარეს ზოგს რაღაცა და იქ სია რო ჩამოწერეს, მაშინ 300 კაცის სია შედგა მარტო. გააუპატიურეს ქალები, ქალიშვილებით. რა უნდა მოხდეს უფრო მეტი? მე არ ვიცი, რომ მიდგენია. ბავშვები გაყავდათ გასაუპატიურებლად. 9 წლის ბავშვი, რომელსაც უთხრა ახმახმა 2 მეტრიანმა მამაკაცმა სკოლკოტებ ლეტო კითხა და ძევიტო ჩაილაპარაკა ბავშვი, ანუკა მოჟნავ სტავაიო. და დედამისი შემოეხვია ამ ბავშვს და უთხრა მე წამოვად. მე წამიყვანეთ ამ ბავშვს. Да датовес ის ბავში და დედა წაიყვანეს. Შემდეგ ბალკას ყავდა 3 ბავშვი. ერთი ძუძუმწოვარა, ძუძუზე ყავდა, 2 პატარები და მისი დედამთილი ციქ იყო. და 4-5 ქალს ლამაზი ქალი იყო, წამოდი. რა თქმა უნდა, წინამდებობა გაუწია და დედამთილმა უთხრა, რომ ბავშვი, თორედ ბავშვს მოგიკლავთებინე. დედამთილმა უთხრა, წადი შვილო, უთხრა რძალს, იმიტომ რომ ბავშვები არ მოგვიკლა. და ბავშვები გადაარჩინა და წავიდა, მაგრამ როგორი იყო ეს დასვა? წარმოიდგინეთ ახლა როგორი მდგომარეობა იყო, რომ ადგე და წახვიდე, გაყვე ამ ოხრებსა და რა ვიცი რა დავარქვა. მახსოვს ძალიან კარგად, რომ გულწასულ ბავშვს, რომელსაც ვასულიერებდით, რომ მოიყვანეს, გაუპატიურებული და დავასვენეთ, მერხზე მერხები იყო, გული წავიდა და ზუსტად მახსოვს ის რუსი, რომელიც ფანჯარაზე ავიდა და წყალი წყალის რო ვითახოდით, დააშარდა ამას, აი თქვენი წყალი მოასულიერეთ ეხლა. აი ასეთი აბუჩად გვიგდებდნენ. ჩემს გვერდით მესამე იჯდა ქალი, შუახნის ქალი, რომელიც რძალიც იქ იყო, ძალიან ლამაზი ქალი და შვილიც, გოგოც. და რომ შემოვიდა კაზაკი თუ რუსი, აფხაზი ნამდვილად არ იყო, რომ შემოვიდა, უთხრა ამ რძალს, წამყევი, ადექი და წამოდიო. ამის თქმა იყო და დედამთილმა იკივლა. არ წაიყვანო და ჩემი რძალია და არ წაიყვანო და შენ როგორ გაბედეო, ხმის ამოღებაო და მას ავტომატი ჰქონდა და ავტომატით ჩაცხრილა იქვე მჯდომარე ქალი. მოკლა. მოკლა ეს ჩემგან მესამე იყო. რა თქმა უნდა, ის არ წაუყვანია, მიბრუნდა მერე და წავედა. წავედა და ის უცბად მოკვდა ის ქალი, მაგრამ სისხლმა იფეთქა, რა ვიცი, სად მოახვედრა და იმ ქალის სისხლში მქონდა მთელი ღამე მეფეხები. შემობრუნდა, ერთი შემობრუნება და იკითხა, მოკვდა თუ არა, ესე იგი ცოცხალი იყო თუ არა, ის შეამოწმა და წავედა. და დილით ჩვენ ბიჭებს გაათხრევინეს ისე ტყვეებს სკოლის ეზოში მიწა. ის ქალი, ერთი მოხუცი კაცი კიბეზე მჯდარა იმ ღამეს და მომკვდარა კიბეზე ის მოხუცი კაცი და ჩვენი ერთი ტანკისტი ბიჭი ამბობდნენ, რომ თავი არ ჰქონდა, ტანკთან ერთად ამოიყვანეს იქ, საიდან არ ვიცი, და აი ის ბიჭი და ეს ისე 3 ადამიანი ჩაყარეს იმ ორმოში და ჩვენ ბიჭებს ისე დააყრევინეს მიწა. ყოველვინა განოსული ხალხი რას უკეთებდნენ? ჩქუაზე არ იყვნენ გასო. ნორმა არ მოეკითხებოდათ. ერთ ეგავ ასე ხელში ცელოფანისის პატარა პარკი. ხო და ჰაო მეორე ბოში. ჰაო მეორე ცალები არა მაჩუქეს. 3 გოგოები იყვნენ. ძვირფასი დედა, დედამისი ფეშალი ქალი იყო, ისეთი კარგი ქალი, ასე იყო გამხმარი. ხო და ამათმა მამამ ინჟინერი კაცი იყო, განათლებული კაცი იყო და ეს ყველაფერი უნახა, თავი მოიწამდა, მოიკლა თავი.
მათი ყურება არ შეეძლო. ასე გაუბედურებული შვილებისთვის როგორ უნდა ეყურებია. მეორე იყო კიდევ და გვარი რა თმინა მაგის როგორ ვიტყვი? ქმართან ცოლი ახალ მოვაინ ცოლი ყავს. იმიჯმა კიდევ თაი მოიკლა. ასე საშინელება. სიკვდილზე ვარესი იყო ეს, რაც ჩვენმა გოგონებმა და ახალგაზრდა ქალებმა გადაიტანეს იქ. ზოგი ჩურჩკაზე არ გამოვიდა იქედან და დასჭირდა მკურნალობა. ზოგი მალევე მოკვდა. გვითხრეს რომ მე დაიკავეთ ხელში ფანქარი, რვეული, ხო და თან თეთრი წაიგარით თავზე, რომ როგორ ჩვენ ჩავარებულები ვართ რა, ასე. ხო და ჩანთები დაიკავეთ ხელში, ვითამ რაღაცას ვაგროვებთ. ასეთი მითი ხო და სადაც ნახავთ კტრებს თუ იცანით, თუ დაწერეთ სახელი და გვარი. თუ არ იცანით, ნეზნაკომი, უცნობი არის. ხო და ასე გავდიოდით სამი ქალი. ეს ბიჭი, რომელიც წყალს უზიდავდა მეომრებს, მეტი არ შეეძლო მას, ცოტა უნარმო დაქვეითებული იყო. და შენ როგორ ეხმარებოდიო მათო და ის ბიჭი მოკლეს. მისი და და ბებია ჩვენთან იყო. ის მისი და იმღამეს. ოჯახში რო ვიყავით, წაიყვანეს, ბებია კიოდა, წიოდა, არ მოიყვანეს მეორე დღეს, რა დაემართა მას, შემოაგდა თუ რა იქნა. 14 წლის ბავშვი იყო ის. ახალგაზრდა იყო. მომიყვანეთ ჩემი შვილიშვილო, იმას კი არ ტიროდა, ვინც მოუკლეს იქ. ბიჭი ძმა დასტიროდა. არ მოიყვანეს. იქ მეზობელ ჩაკონდა შიგნი ეზოში, სადაც ჩვენ ვიყავით იქ. შიგნით კონდა ჭა და მოვიდა და მე უთხარი ანედა. ჭაში წყალი იქ ვერ ამოიღემეთ კიდე. გოგო წყალიო დაშრაო ჭაშო. კი არ დაშრა. ხალხი ჩაყარეს ჭაში. ჭები ავსეს ფტრებით. ერთი რომ უკლათ ტანკი გადაატარეს ზევით. ტანკი და დასრესილი იყო. დედამისი ჩვენთან იყო, იკივლა, იწვილა. შვილი ნახავს თქმარებაში. არ არსებობს ოჯახი, სადაც მკვდარი არ მარხია. ჭები დაბინძურებულია, მარტო ჩვენთან კი არა. საერთოდ ერთი და იგივე სურათი იყო ყველგან. როგორ მოგვიყვანეს ჩვენ წითელმა ჯვარმა, როგორ მოვდიოდით გზაზე. კინდრი ახალი კინდრი იყო, არადუ არ იყო გზის პირზე, აი ტამიში იყო, შემდეგ ილორი იყო, ეს ერთი და იგივე სურათი იყო ყველგან. ჩემი ბიჭის ეგერ სურათი რომ აქვს, ის დასაფლავებული მყავდა მაშინ იქ. იმას გამოვემშვიდობე და უთხარი რომ მე მისაფლავს მერე ვერ ნახავდი, ვიგრძნობდი იმას რომ იქ ვეღარ დავრუნდებოდით. ზუსტად ბუჩას მსგავსი იყო ჩვენი ტანჯოწამება. როდესაც დედას დაგატოვებიერენ და შენ წინ გაგიგდებენ რომ მაგას არ გაეკარო და დედაშენც რა მოვა, იმის საშუალება არ აქვს რომ დამარხო. ეს იგივეა რაც ბუჩაში მოხდა და სხვაგან ხდება. გენოციდია ეს, აბა რა არის ქართველობის გულისთვის რომ შენ ქართველი ხარო და ძაღლის ენაზე ლაპარაკობ და ამიტომ კლავდნენ ხალხს. რა ქვია აბა ამას სხვა? რა დავარქვა ამას სხვა? სადაც ჩავიდნენ იქ და სადაც მოხდნენ ესენი, არავინ დაუძოდიათ. მეტი რაღა უნდა ყოფილიყო, ჩამოხჭობა, დახვრეტა, ნამუსის ახტა. ჩვენ ტყვილი არ გვინდა, ჩვენ სიმართლე გვინდა. ჩვენი სიმართლე ის არის, რომ ჩვენ გამოვყარეს რუსეთის მეშვეობით, რუსეთის ძალისხმევით. ისეთი სიტუაცია იყო, ისე უდგა რუსეთი იმათ მხარში, რომ ჩვენ იქ არ ქონდა შანსი რომ დაბრუნებულიყავით. მე ამის შემდეგ ვარ და ვარ ასე წვალებაში და მონატრებაში ჩვენი აფხაზეთს. მე დარწმუნებული ვარ, რომ ახლა უკრაინას მთელი მსოფლიო უდგას გვერდით და უკრაინა ამ ომში გაიმარჯვებს. ამაში ორი აზრი არ არის. გაიმარჯვებს იმიტომ, რომ გაერთიანდა ახლა მთელი მსოფლიო და ჩვენ რატომღაც განცალკევებული აღმოჩნდით მაშინ და მე ამიტომ გონია, რომ ინფორმაცია არ იყო. იმიტომ მოხდა ეს. იმდენად მწირი იყო ეს ინფორმაცია ალბათ ვერ კი გაიგო მსოფლიომ რა მოხდა აფხაზეთში. მაგრამ ახლა მაინც უნდა ვთქვა ეს.
ახლა მაინც გავაგებინოთ ქვეყანას რა გადახდა თავს და მისი მონაწილეები და მომსწრენი ჯერ კიდე ცოცხლები ვართ ჩვენ და ჩვენ შეგვიძლია ამაზე ლაპარაკი და მე ვთხოვ ყველას იქ ახალდაბელი იქნება თუ სხვა რომ ამოიღონ ხმა და თქვან ის რაც იყო იქ სინამდვილეში მოსაგონი არაფერი არ არის თქვან ეს რომ გაიგოს ხალხმა გაიგოს ყველა რა გადავიტანეთ ჩვენ და ჩვენ მშვილებმა იქ Здесь сейчас на Гуместе проходит фронт не только между Грузией и Московией, но и между Украиной и Московией. Если Грузия выстоит, выстоит и Украина. Потому мы воюем здесь. Вот я уверен, что победа будет за нами. Потому что справедливость всегда должна восторжествовать. Вот. Не может же быть такого, чтобы эта Московская империя была вечной. Мы сломаем хребет русскому медведю. Куди ми приїхали? По волі серця. Це невеличка купка ще українців, які приїхали сюди. Але привели їх сюди любов до свободи, повага до грузинського народу і впевненість, що тут, на Гумісті, ми повинні нарешті дати по лапам московському ведмедю. Діло тут в чому заключається? Сьогодні вони тут, завтра вони будуть на Україні. Якщо ми не впораємо тут, то їм вдасться тут отримати перемогу. Ми маємо на увазі, наш ворог – це Москва. Ми це не скриваємо. Щастя також це, що коли ти відчуваєш, що ти не просто існуєш, що ти живеш повноцінним життям, що в тебе, крім своїх шлункових інтересів, ще якісь є інтереси вищі, і що ти піклуєшся за Україну, за майбутніх нащадків і таке. Тут ще на рахунок того говорили, що ми романтики, що ми реалісти. Дехто називає нас романтиками, на самому справді ми дуже реалісти, бо ми навіть так гадаємо, якщо ми не проліємо зараз свою кров зараз, тоді свою кров будуть проливати наші нащадки. Якщо ми не зупинимо московську агресію тут, то це прийдеться робити нашим нащадкам. Щоб ми побажали просто своїм землякам на Україні. Не бути байдужими, щоб вони не бачили цієї крові, цих мертвих людей. По-перше, дуже багато загинуло людей цивільних, які зовсім не мають ніякого відношення до цієї війни. І щоб вони спали спокійно, щоб вони не бачили того, що ми бачили, щоб вони не чули того, що ми чули, і щоб вони зовсім не знали, що це таке. Мною прийнято рішення про проведення спеціальної воєнної операції. After days on a razor's edge, Ukraine is now a nation at war. Just hours ago, Russian forces began their attack. Vladimir Putin is still deadly serious. The United States has warned that Kiev may fall in a matter of days. Kiev falling is a real possibility. I would say between 1 and 4 weeks. Ruguri Chagreba, win. Ukraine will have. Там із чим черебелі дві своїх доктора вінарець. Я залишаюсь тут, залишаюсь у Києві. If freedom has a name, its name is Ukraine. And the Ukrainian flag is the flag of freedom today. The American people are answering President Zelensky's call for more help. Дякую всій команді за те, що ви зробили.
сидим в Балаклее, ждем маршрут на Белгород. Слава Украине! Слава Украине! Слава Украине! Слава Украине! ქართველი არასოდეს არ დაიჩოქებს, არა. არა, გულით ახლა ჩემ ბიჭებს რო ხედავ, ნახეთ, ჩემ ახალგაზრდებს ძალიან გულამთებული არიან და სამშობლოსთვის ნებისმიერი გაწირავს თავს და გაწირეს კიდეც, მაშინ ტყვიაზე იყვნენ შეშერილმა, არც ერთ უკან არ დაუხევია, არ ჩაუბარებიათ, სანამ შეძლეს მათ იწავნენ. სოხუმსაც და ახალგაზრდებს. Ჩვენი ძმები ამბობენ უკრაინელები Слава нации, смерть врагам. Ჩვენ ასე ვთქვით. Დიდება ერს, სიკვდილი მტერს.